კავკასიური ყველის ფესტივალი 2015 მიმდინარეობს რიყის პარკში. შეგიძლიათ გაეცნოთ ყველის დამზადების ტექნოლოგიას და დააგემოვნოთ კიდეც. თუმცა ეს ყველაფერი არ არის რიყის პარკში, დღეს ღუმსაც გააკეთებენ, რა თქმა უნდა, ყველით. ფესტივალს სოფლის მეურნეობის მინისტრი და თბილისის მერი დაესწრნენ. პირველ მიზანი არის ქართული ყველის პოპულარიზაცია, რათა მთელმა მსოფლიომ გაიგოს, რომ ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე ძველი ყველის წარმოების ტრადიცია მსოფლიოში. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ძალიან ბევრი ახალი აღმოჩენა არის იმ ძველი ტრადიციებისა, რომელიც აქამდე საზოგადოებისთვის იყო უცნობი და დღეს აქ რამოდენიმე მათგანი უკვე წარმოდგენილია. ჩამოსული არიან პრაქტიკულად ყველა რეგიონიდან, ასევე იგეგმება კონკურსი, სადაც გამოვლინდება გამარჯვებული და ჩვენ ამ გამარჯვებულს რა თქმა უნდა დავაჯილდოებთ. მე მინდა ჩვენ მოსახლეობას უთხრა, რომ ასეთი ფესტივალები ევროპის მასშტაბით იმართება ხოლმე სხვადასხვა ქალაქში და ბუნებრივია, რომ ჩვენც უნდა ჩავერთოთ აი ამ პროცესში იმისათვის, რათა ჩვენი წარმოება, სოფლის მეურნეობის პროდუქცია ყველასათვის ცნობილი გავხადოთ.